გამარჯობათ ქალბატონებო. საარჩევნო პლაკატზე პლაკატის გადაწება ჯარიმა როა იცით? არის? საარჩევნო პლაკატზე სხვა სუბიექტის პლაკატის გადაწება არის ჯარიმა. ეს არ ვიცი. ვინ დაგავალათ პლაკატზე პლაკატის გადაწება? რა? ეგერ გადაწებებულია ხო ხედავ, ეხლა ხო გააკეთეთ? ხო, მაგრამ ჩვენ ვინ დაგავალათ? ჩვენ არ დაგავალათ ჩვენი აბა ხო ხედავთ რომ სხვისი აწებია, თქვენ რატო გადააწებეთ? რა აწიეს სახე დაფარული აი ქვედა პლაკატზე არ ყოფნის. ოცნების კანდიდატის ის დაფარული გაქვთ. არ არის სახელი დაგვარია. როგორ მარტო აირჩიე ოცნება წერია ხვევით? არ არის პრობლემა, მოხდით ჩვენი აზრით გავაკეთეთ. მოხსენით აბა, არ არის პრობლემა, ეს რატომ იღება ვერ და რატო გიღებ და ჯარიმაა და იმიტომ. არ იცოდი თორე არა არ მოგიცოდი ასე რა აი ხო არის გადაწებებული, რომ იმტკიცებთ, არ არისო გადაწებებული. ქვემოთ გახეული იყო და ქვემოთ აი ქვემოთ მასიურად გაქვთ გადაწებებული. ფაიფური ჭავჭავაძეს ქუჩა თქვენ გააკეთეთ? ჭაჭებაზე აგე რა ფაიფურში რო გადავუხოთ. აი ამ ქუჩაზე ვარ ჩვენ. კი ბატონო. რა.